მთელი ხუთშაბათი შორენა ბეკაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17 გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. 25 წელი საქართველოში რქოვანის გადანერგვის ოპერაციების დაწყებიდან. კერატოკონუსის ქირურგიული მკურნალობის ყველა ეტაპი. კროსლინკინგი, რკალების იმპლანტაცია, რქოვანის გამჭოლი და შრეობრივი გადანერგვა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დაგიბრუნდით ისევ გადაცემა 17-17-ით. მე ვარ შორენა ბეგაშვილი და ჩვენი დღევანდელი თემა საკონდიტრო დოლჩე ვიტას უგემრიელესი პასკები, ნამცხრები და ტორტები და სტუმრად არის დოლჩე ვიტას დირექტორი ქეთევან მერაბიშვილი. მოკლედ ქეთი, ჩვენ ვისაუბრეთ თქვენ საოცარ ტორტებზე, საბავშვო ტორტებზე, საქორწინო ტორტებზე, თქვენ ნამცხრებზე, პასკებზე და არ შემიძლია არ კითხო, ეს ყველაფერი როგორ მზადდება? ამას ხელით ამზადებენ თუ რაიმე დანადგარია, თუ რაიმე რაღაც სასწაული რობოტები ხო? იმიტომ რეალურად დღეში ძალიან ბევრი პროდუქტის გამზადება გიწევთ, ხო? აი ამას როგორ ახერხებთ ისე რომ ყველა დარჩეს კმაყოფილი და ყველას შეხვდეს თქვენი საოცარი ნამცხვარი პასკა თუ ტორტი? რაოდენობა და ხარისხი. ხო, ესეთი ძალიან მტკივნეული თემაა ზოგადად, ანუ წარმოებისთვის რომ ამზადებ ხო და მეთანხმები რომ რთულია, რთულია ყველას მიადევნო თვალი როგორი გემრიელია, როგორი არა და ეს მართლა ძალიან რთულია შეინარჩუნო ხარისხი. კი ბეტონო. ნუ ტექნოლოგიური თვალსაზრისით რა თქმა უნდა თანამედროვე დანადგარები ამაში ძალიან დიდ როლს თამაშობს, იქიდან გამომდინარე რომ ხარისხობრივად დავშოთ და დროის ფაქტორი, რომელიც ანუ ხარისხს და დროის დაზოგვის საშუალებას ერთად იძლევა, ეს არის ძალიან კარგი გამოსა ავალი როგორც დამფუძნებლებისთვის და ზოგადად გუნდისთვის და არის რა თქმა უნდა ესე ვთქვა უფრო დიდი სიმშვიდე და გარანტი იმის რომ ხარისხი მეტნაკლებად ან თუ დავშოთ ჩვეულებრივ პირობებში შეიძლება რომ იყოს დავშოთ 30 ან 40%-ის პირობითა დავიღოთ ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს 80%-იც ანუ ხარისხიანობა აწეული ამ გადაწყვეტილების მიღება დამფუძნებლის ერთ-ერთი ესე ვთქვა აი იდეა ფიქსია ყოველთვის ყველა ეტაპზე ხოლმე და იმისთვის ანუ პრიორიტეტი როგორც არის ნატურალური ნედლეული ასევე არის დანადგარი ნუ ძალიან ხშირად გვეცინება ხოლმე ჩვენ რამდენი რობოტი გვყავს უკვე ვეღარ ვიგებთ იქედან გამომდინარე რომ მართლა საკმაოდ დიდი ინვესტიციები იდება ამაში ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური დანადგარები საქართველოში მართლაც პირველებმა გადავდგით ეს ნაბიჯები როცა დავიწყეთ უშუალოდ ნატურალური ფაფის კრემის მომზადება ახალ უახლეს დანადგარებში ასევე იქ იხარშება სიროფები ანუ მზადება შოკოლადის კრემები შემდგომ ეტაპი იყო უკვე შუდა ეკლერის დანადგარი რომელიც ანუ არაჩვეულებრივ ცომს ამზადებს ძალიან ესეთი შრომატევადი საქმე ძალიან დიდი შემსუბუქება იყო და ძალიან დიდი მადლობა და ამ გამოიწვია ის რომ რაოდენობა და ხარისხი მაქსიმალურად შევინარჩუნეთ და ადამიანების შრომა მაქსიმალურად შემცირდა რამაც ძალიან კარგი შედეგი გამოიღო ყველა თვალსაზრისით გვაქვს არაჩვეულებრივი კრემის შემრევი მიქსერი ანუ ძალიან ცივი ექსკლუზიური დანადგარი რომელმაც ასევე ძალიან დიდი შედეგი გამოიღო იმ თვალსაზრისით რომ კრემი არის უფრო აერობანი უფრო მსუბუქი უფრო შერეული და დამამუშავებელი ნუ ხალით ნამდვილად რთული იყო აი ამ შედეგების მიღება გვაქვს ასევე უახლესი დანადგარები რომელშიც ბისკვიტები მზადდება ჩვენთან ჩამოგვივიდა ახალი ღუმელები რომლებიც ანუ შესაბამისად როტაციული პრინციპით არის და ეს ერთ-ერთი ფაქტორი არის იმის რომ ხარისხი აქაც უფრო მაღალი იყოს ნუ აღარ ვამბობი მცირე დანადგარებზე რომლებსაც აქამდეც ვიყენებდით და შესაბამისად აი ამან ძალიან დიდი შედეგი გამოიღო როგორც ხარისხის ესე რაოდენობის მხრივ და ზოგადად ჩვენი შრომის ესე ვთქვათ ენერგიები და შესაბამისად გვაქვს შედეგი უფრო უკეთესი და ხარისხიც უკეთესი თავის დავა პროდუქტი გამოდის თანამედროვე საოცარი რა თქმა უნდა კი ანუ ამას ბისკვიტის ხარისხიდან გამოდაწყებული კრემი დამთავრებული რითაც ვქმნით საბოლოო ჯამში ძირითადი ორი ინგრედიენტი საბოლოო ჯამში ძალიან კარგი შედეგი გვაქვს და გვიხარია ბედნიერები ვართ ჩვენც თავის დავა რამდენი წელია რაც ბაზარზეა Dolce Vita 17 წელია კომპანია უკვე ბაზარზეა ნუ დასაწყისში რა თქმა უნდა ეს იყო მცირე დასაწყისი თავის დავა ინვესტიციაც ძირითადი თავის დავა ნუ შესაბამისად ეხლა უკვე ჩვენ დიდი ფილიალების რაოდენობით ვერ გამოვრჩევით ანუ ამას ვერ დავაანონსებ თავის დავა თუმცა ყველა მიცის Dolce Vita სახელი ხაი ეს ძალიან საპენდიო კი არის ნამდვილად ყველა უბანში ისმის ჩვენი სახელი და მიტანი სერვისმა ცოტა კიდე უფრო გააბრწო ეს სიტუაცია და ნუ ვფიქრობ რა თქმა უნდა თუ კი იქნება ამის საშუალება ჩვენ კი მზაობა გვაქვს თუმცა კი აი ამ ფაქტორებმა ცოტათი შეგვაფერხა მაგრამ ვფიქრობ რამდენიმე უბანში მაინც იქნება ჩვენი მაღაზიები მაგრამ არასდროს არ მინახია თქვენი დიდი რეკლამა და მაინც ბაზარზე ხართ 17 წელია ანუ ეს რას ნიშნავს რომ მომხმარებელმა მაინც კარგად იცის თქვენი გემო თქვენი ხარისხი და მაინც ანუ არ გჭირდებათ რეკლამა რეკლამა ალბათ ყველას ჭირდება რა თქმა უნდა და ანუ ეს
საკმაოდ დიდ ხარჯებთანაც არის დაკავშირებული, თუმცა კი გარკვეული ბიუჯეტი ჩვენი რა თქმა უნდა დევს, ჩვენ გვაქვს რადიო რეკლამები, ამას დავისავათ ვცდილობთ ჩართულები ვარ თხოლმე, გვაქვს რამოდენიმე დავუშვათ ბლოგერთან ურთიერთობებით. Ну აი რაღაცა თვალსაზრისით მეტნაკლებად ესე ვთქვათ, აი საიმიჯო რეკლამებით, ну რაღაც გარკვეულ ბიუჯეტში ვეტავით და დავისავათ ვცდილობთ რომ აქტიურები ვიყოთ. თუმცა კი რაღაც ესეთი მასშტაბური ძალიან დიდი სააქციო და ესე ვთქვათ სარეკლამო ბიზნესი ჩვენთან ну ჯერჯერობით არ შეგხვდებია, ну ალბათ სამომავლო გეგმაში ესეც იქნება. თუმცა კი მართლაც საბედნიეროდ აი ამ ცირე რეკლამების თვალსაზრისით საკმაოდ ცნობადია ჩვენი კომპანია და ну ალბათ ეს ხარისხის დამსახურებაა უფრო. და ერთ მომხმარებელს მოყავს უკვე მეორე მომხმარებელი. კი, საბედნიეროდ ესეც არის ნამდვილად. დიალოგ ყოველ შემთხვევაში. იცით რა მითხარი? თუ შეიძლება თქვენი პასკის რეცეპტის გამხელა, იმიტომ რომ ბევრი დიასახლის იზის სახში და ფიქრობს ნეტა რას ამზადებენ ისეც, რასაც მე ვერ ვამზადებ. თუ შეიძლება თქვენი რეცეპტის გამხელა, ანუ ვიცი რომ ძალიან რთული მოსამზადებელია რაღაცა, ძალიან ხშირად უნდა ჩაზილო ცომი და მოკლედ ძალიან შრომატევადია პასკის გაკეთება. თქვენთან როგორ ხდება ეს? მოკლედ ესე ვთქვათ, მთლად რეცეპტი შეიძლება ციფრებით ესე ვერ ვისაუბრო, რომ ზეპირად ნამდვილად ვერ გავიხსენებ ყველა იმ პატარა ნიუანს, რაც შეიძლება რომ იყოს, მაგრამ შემიძლია რაღაც ტექნოლოგიურად ცოტათი აღწერო ჩვენი პროცესი უშუალოდ და ვფიქრობ ეს არც თუ ისეთი ძალიან რთულია. ანუ როგორ წარმოგვიდგენია ხოლმე, ძალიან ხშირად მეისმოდა ხოლმე, სანამ მე უშუალოდ შეხება მექნებოდა წარმოებასთან და წარმომედი რომ ყველაზე რთული მოსამზადებელი მე ჩემს წარმოდგენაში იყო პასკა. მართლა ესე მეკონა რომ ის შეუძლებელი იყო პასკის მომზადება. ნაპოლეონის ცომი. იყო კიდე ჩემთვის ძალიან რთული თემა. ფენებად რომელიც ის. კი, აი რაღაც მეგონა რომ სასწაული ხდებოდა, თუმცა კი აი ეს თემები რაღაც მარტივად გავიარეთ. რაც შეეხება კონკრეტულად ახლა აქტუალურია ეს პასკის მომზადება, ჩვენთან არის ესეთი ვარიანტი, რომ ჩვენ არ თქვიფავთ კვერცხს და შაქარს ერთად რაღაც ისე გათეთრებამდე, გოგლიმოგლი, ცალკე ცილა, ცალკე ბეზე და ასე შემდეგ. ჩვენთან უშუალოდ კვერცხის და შაქრის შერევა, აი პირველი ეტაპი, რაც უბრალოდ ჯერ ვიწყებთ ესე ვთქვათ აპარის, ანუ ხაშის მომზადებას. იქ არის ცოტა ფქვილი, კარი რძე აუცილებლად ნატურალური და ემატება საფუარი თავისთავად. ამით იმზადება ანუ რაღაც გარკვეული რაოდენობის მასა, რომელიც უნდა ესე ვთქვათ გაიზარდოს მასაში, მოცულობა უნდა მიიღოს, ნუ უნდა დაიწყოს აქტივაცია საფუარმა. ამის შემდგომ ეტაპზე ვაიცხელებთ კარაქს და რძეს ერთად, ვამზადებთ ამის ცხელ მასას კიდევ ცალკე რაღაც გარკვეულ ტემპერატურამდე, მაგრამ არა ადუღებამდე და მსუბუქად შერეულ შაქარს და კვერცხს ვამატებთ აი ამ ცხელ მასას. შემდეგ ვამატებთ აი ამ მომზადებულ ხაშს, რომელიც უკვე ამოსულია და გამზადებული და მალევე ვამატებთ ფქვილს. ანუ ეს ყველაფერი ხდება სპირალურ მიქსერში შერევა, ანუ იზილება ცომი, ძალიან კარგად უნდა მოიზილოს უკვე შერეული მასები და გადაგვაქვს თბილ ოთახში. ნუ ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ხა წარმოების პროცესში ეს არის ფერმენტაცია, მაგრამ სახლის პირობებში ძალიან მარტივად შეგვიძლია თბილ ადგილზე მოვათავსოთ გარკვეულ რაღაც კონტეინერში. თუნდაც აი სითბო აუცილებლად სითბო უყარს ამ ცომს, არ უყარს გაბრაზება, არ უყარს ესე ვთქვათ რაღაცა ხმაური და ქაოსი, უყარს სიყვარული, ბევრი სითბო ენერგია დადებითი. მე ამბობდი როცა პურზილავ და გარეთ ითამაშეთ ამ ცომს არ უყარს ხმაური. კი, არის ალბათ მართლა აქვს რაღაც თავისი დანიშნულებაც. შესაბამისად შემდგომ ერთხელ ამოსული ცომი გადაგვაქვს ისევ სამუშაოებელ მიქსერში, შემდეგ ურევთ ანუ ჩვენ უკვე გამზადებულ ქიშმის, რომელიც მდუღარი წყალშია გავლებული და ცოტა დარბილებულია, თუ ესე ვთქვათ გაწურული ამ მდგომარეობიდან. ვამატებთ შემდეგ ისევ კიდევ გამდნარ კარაქს, ხდება ამისი დამუშავება მთლიანობაში. ნუ სუნელები რა თქმა უნდა ყველამ ვიცით რომ პასკას თავისი სპეციალური ნელები აქვს და შესაბამისად ესეთ ჩვენ რაღაც გარკვეული დოზირებით გვაქვს და არ ვაჭარბებთ ხოლმე იმ რაღაცა გარკვეულ დოზირებას. ნუ ვუკეთებთ ვანილს, აუცილებლად ლიმონის ცედრა და დაბლენდერებული ლიმონის მსუბუქს გავამხელ პატარა საიდუმოს. ჩვენ ცოტა ლიმონს ძალიან უხდება ნამსხვრევს ვიცი, ცოტა ლიმონს ვამატებთ. კი კი, არა, ვუკეთებთ ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან არომატულს ხდის, ცოტა ლიმონს ვამატებთ, იმიტომ რომ ეს რაღაცა საერთო ჯამში ძალიან დაბალანსებულ გემოს გვაძლევს და რაღაცა სინოტივესაც ალბათ ჩემი აზრით უნარჩუნებს, რადგან ძალიან კარგი შეტეკი გამოიღო. ამის შემდგომ ხდება კიდევ ერთხელ ამოსვლა ამ ცომის და გადაგვაქვს უკვე საცხობ ფორმაში. მერე ფორმაში ხდება უკვე მისი ამოსვლა. შეიძლება რთულად მაინც მოგვეჩვენოს, მაგრამ იმ ეტაპებს, რასაც მე მსმენია და უფრო რთულად განიხილავენ, სადღაც 2 საათში უკვე პროცესი ფაქტიურად დამთავრებულია და არ ჭირდება ხა 10 და 13 საათი ნამდვილად. აა, ანუ ეს ყველაფერი 2 საათში ხდება. კი, ანუ არ არის ესე რთული მოსამზადებელი. თავისუფლად, სრულიად, სრულიად მარტივად აი ეს. იგივე გემოს პასკა გამოდის, როგორც ვთქვა 13 საათში. აბსოლუტურად, ჩვენ იდეალური შედეგი გვაქვს მიღებული და აი ორი ჩაზელვა და მესამე ფორმაში ამოსვლა ცომის ესე ვთქვა პასკის სრულიად საკმარის
და დამაკმაყოფილებელია და პლუს ამას კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ანუ სითბო აუცილებელი პირობა არის და აი სწორედ მომზადება აი ამ ყველაფრის. და შემდეგ ღუმელში უკვე ანუ ღუმელში შესაბამისად აცხობენ კი ანუ თავისივე ფორმაში ხა უკვე თანამედროვე პირობებში აღარ აცხობა ეს რაღაც კალიცოებში და ამბებში უკვე არის სპეციალური ქაღალდები ანუ ცხობას რომელიც უძლებს ტემპერატურას და პირდაპირ ფორმაშივე ცხვება უკვე ეს ჩვენი გემრიელი პასკები. ამიტომ ვფიქრობ რომ აი რაზეც რეცეპტებისთვისაც გადამიხედავს აუშვათ წლების განმავლობაში ძირეული ცვლილება რაღაცა ისასწავლის ხაობა რეცეპტებში თითქმის არ არის რა აი რო შევადაროთ ბევრი შეიძლება დაამატო რაღაც ფირების სხვა საშუალება უნდა თავისთავად მაგრამ ჩვენ რატომღაც კლასიკურად უფრო ქიშმის სვანიჭებთ ანუ გამხმარებს თქვა ღურნის თავზე დაასვა რაღაც ორნამენტები კვერცხებით თავისთავად მაგრამ არ მიგვიმართავს ჩვენ არც ერთ წელიწადს ამისთვის ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ რაღაცით გამორჩეულია ვიზუალური თვალსაზრისით ნუ გემოთი რა თქმა უნდა ყველაზე გემრიელი უკმეში მადლობა ქალბატონო ქეთევან მე ვიცი რომ დოლჩევიტას სახელი და გემო კიდევ ძალიან დიდხანს იქნება ბაზარზე მე ვიცი თქვენი საოცარი ტორტების გემო პასკების გემო და ვიმედოვნებ რომ კიდევ დიდხანს გაგვახარებთ იმიტომ რომ მართლა ხარისხი ყველაფერზე მეტყოლებს და აუცილებლად იგრძნობა ეს უბრალო მომხმარებლის გემონებაში აუცილებლად ჩაჯდება უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის მე იმაც ვიტყობ რომ კიდევ გვეწვევით სიახლეებით და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე გადაცემა 17:17-ით დროებით